Orjom zgačnija. Uzalma zali potencijali da, ma udru zali am beuri problem. U agresat budi shekhodrai. Shekhodrai ko romozec ჩვენ ერთად ერთდროულად იუმორითაც და გარკვეული ტკივილითაც ვილაპარაკეთ პრობლემებზე და მომავალზე. და ხედავთ იმას, რომ ძალიან ძლიერად გავიმარჯვებთ სწორედ აქ. Cine campania șartul de viort, maximal urat, credat cu Camor, am credat sulis cu tebe, exnova, halci, credat în camer, ce barom, el spiro, octombrie, da, iți bolom de miru panot, dar sunt nebolivar. O alternativă, Aris, Patoni Gheorghis, candidatura mea, alternativă, n-am dilat, dar a fost Aris, armate boli piro neba, hirse uli adamiani, deci un ertrat, hartul halta ertrat, mi-o accept, indit, gamar, ce basta, asta, am înțeles. Ძალიან პრობლემა არის, არის მოუგვარებელი ბევრი წლის პრობლემები, რომელიც პლუს კიდე იმ პოტენციალთან დაკავშირებული, რომელიც არის ბორჯომში. ერთდროულად აქვს დიდი შესაძლებლობები, როგორც ტურისტული, ასევე ჯანდაცვითი მიმართულებით, სასოფლის მეურნეობის და რამე არის მოუგვარებელი, რაც ნელ-ნელა გვარდება და ბუნებრივია ეს კომენტარები ამასთან დაკავშირებით, რანაირად უფრო სწრაფად მოგვარდა ეს ამაზე.